Kutashi ძაღლების მასობრივი დახოცვა ეგეგმება. Ამის შესახებ განცხადებას ცხოველთა დაცვის ფედერაციის წარმომადგენლები აკეთებენ. Ფედერაციის ხელმძღვანელის თემურ ვაჟგებიანის გმით, აქ სპეციალური სერვისების ხელმძღვანელებმა 20 კილო მაგნიუმის სულფატი, ეგრეთ წოდებული ინგლისური მარილი შეიძინეს, რაც ცხოველების ევთანაზიისთვისაა გამიზნული. ვაჟგებიანი თავშესაფარში ძაღლების არაჰუმანურ მოპყრობაზე საუბრობს. Ცხოველთა უფლებების დამცველის განმარტებით მათ გამოითხოვეს იმ მედიკამენტების სრული ჩამონათვალი, რომელსაც თავშესაფარში იყენებენ. სიიდან ირკვევა, რომ ვეტერინარულ განყოფილებას არ აქვს ანესთეზიისათვის საჭირო შესაბამისი საშუალებები. Მათ არ აქვს საშუალებები, რომლებიც არის საჭირო ჰუმანურად ევთანაზიისათვის ცხოველის. Და ეს გულისხმობს სანარკოზე, იგივე ასე ვთქვათ, ანესთეზიის საშუალებებს. ანესთეზიის საშუალებები არ აქვთ, აკეთებენ ოპერაციებს ისე, რომ ცხოველები რეალურად განიცდიან, როგორ ვთქვათ, ჭრიან საშვილოსნოს, როგორ იღებენ სათესლე ჯირკვლებს და როგორ უკეთებენ სტერილიზაციას, კასტრაციას, ამ ტკივილს ცხოველები განიცდიან სრულად. Ცხოველთა უფლებების დამცველები თავშესაფრის მონიტორინგის უფლებას ითხოვენ. Ცხოველთა დაცვის ფედერაციის დამაარსებლისა და იურისტის მირანდა ჩოგოვაძის განმარტებით მათ რამდენჯერმე მიმართეს აიპის წარმომადგენლებს, თუმცა თხოვნაზე უარი მიიღეს. მიზეზი კი უცნობია. Აქვს ოფიციალური დოკუმენტი, რომელშიც პირდაპირ მიგვითითებს გელაგაგუაო ჩვენ არ დაგვიშვებს გაუკვეველი მიზეზებით თავშესაფარში მონიტორინგისათვის. მონიტორინგის მიზანი არის გამოავლინოს ის დარღვევები, რაც რეალურად არსებობს თავშესაფარში. ასევე სააშკარაოზე გამოიტანოს ის მიღწევები, რაც დაუშვათ შესაძლოა იყოს ან მომავალში იქნება თავშესაფარში. Ცხოველთა უფლებების დამცველების ბრალდებებს აი სპეციალური სერვისების ხელმძღვანელი გელა გაგუა გამოეხმაურა. გელა გაგუას თქმით, მათ მიმართ წამოყენებული ბრალდებები სიცრუეა. მოგვიანებით სპეციალური სერვისების მიერ ასევე გაკეთდა განცხადება, სადაც აიპი ცხოველთა დაცვის ფედერაციას ცრუ ბრალდებების გამო სასამართლოში ჩივილით ემუქრება. სპეციალური სერვისები ცხოველთა დაცვის ფედერაციას კატეგორიულად სთხოვს წარმოადგინოს მის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე მტკიცებულებები, წინააღმდეგ შემთხვევაში მიმართავს სასამართლოს. ნათქვამია განცხადებაში. აბსურდული არის ეს ბრალდება. ცხოველთა დამცველები იყო ჩამოსული გაცნაზე და ძალიან კმაყოფილები დარჩნენ იმით, რაც ნახეს, რაც შეეხება ანესთეზია უკეთდება და თქვენ თვითონ გადამღებმა ჯგუფმა ნახა, შეესრულა, რომ უკეთდება და კასტრაციის ოპერაცია და ძაღლს ანესთეზია ჰქონდა გაკეთებული. რაც შეეხება იმას, რომ შევიძინეთ ინგლისური მარილი ცხოველების ევთანაზიისთვის და მერე დამუშავებისთვის არ შეგვიძენია, მარტო შევიძინეთ ამისთვის, რომ ჩვენთან არის წვილი ფოსანი პირუტყვის თავშესაფარი. რაც შეეხება თემურ აჭკაპიანს, ერთი წერილობითი საბუთი რამე წარმოადგინა, სადაც ითხოვდა თავშესაფარში მონიტორინგში შემოსვლას და ჩემი ვარიანტებს. Ქუთაისში უპატრონო ცხოველთა თავშესაფარი 18 მარტს გაიხსნა. თავშესაფარი 300 ძაღლზეა გათვლილი. ასევე მოწყობილია პირუტყვის სადგომი. მშენებლობისათვის კი 200 000 ლარი დაიხარჯა.